კახეთში სოფელი უდაბნოში გადაღებული დოკუმენტური ფილმი მე და ევროპა მრავალფეროვნებას, შემწყნარებლობასა და ადამიანის უფლებებს წარმოაჩენს. თუ როგორ ახერხებენ სხვადასხვა რელიგიის, წარმომავლობის და კულტურის მქონე ადამიანები საერთო მიზნის გარშემო გაერთიანებას, ამის შესახებ ვისაუბრებთ დოკუმენტური ფილმის ერთ-ერთ გმირთან. ჩვენი სტუმარი არის სოფელი უდაბნოდან მეცხვარე ირაკლი ხმალაძე. გამარჯობა, დიდ მადლობას გიხდით, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. Პირველ რიგში მოგვიყევით თქვენ შესახებ, როგორი არის მეცხვარის ერთი დღე. Პირველ რიგში გამარჯობა, მადლობა მოწვევისთვის. დილა იწყება დაახლოებით 6 საათიდან. საკმაოდ დატვირთული გრაფიკით დაწყურება წვის, შემდეგ საკვები, ცოტაოდენი ქერი, ბატონების დარჩევა, რომელიც რომ მინდორში ვერ მიდის, ის რჩება სახლში, რომელიც მინდორში მიდის, დედასთან ერთად გადის გარეთ და შემდეგ უკვე ვიწყებთ დამღლელ დღეს. დელი დღე მინდორში. სოფელში თქვენ გარდა კიდევ მიყვებიან თუ არა ამ ტრადიციას? არის რამოდენიმე ახალგაზრდა პიროვნება, რომელიც დაინტერესებული არის ამ საქმიანობით, მაგრამ უმრავლესობა ესე ვთქვათ, უფრო მესაქონლეობას მიყვება, იმიტომ რომ არის უფრო მარტივი საქმიანობა, არ ჭირდება სისტემატიური ესე ვთქვათ ყურადღება, არის საქონლის ნახირი, სადაც მეტნაკლებად უფრო მარტივ პირობებში შეიძლება იმ საქონლის მოვლა. ცხვარი ცოტა რთული არის, იმიტომ რომ ყოველდღიურად თვითონ გიწევს ამ საქმის კეთება, შენ გიწევს უკანდევნა პირუტყვის და თითქმის მთელი დღე გასული და დაკავებული ხარ მაგ საქმიანობით, სხვა ვერაფრისთვის ვეღარ იცლი. რატომ არის ცხვრის მოვლა განსაკუთრებით რთული? ერთ ყველაზე მარტივ რამეს გეტყვით, მთელი დღე მინდორში ხარ ადამიანი, ისე როგორც ცხვარი. თქვენ ალბათ შეგეძლოთ მიგეტოვებინათ სოფელი სხვა გზა აგერჩიათ და რატომ არის მნიშვნელოვანი ამ ტრადიციის გაგრძელება? ყველას თავისი გარკვეული ცხოვრების არჩევანი აქვს და სოფლის მეურნეობა არ არის ცუდი, მე არ ვიძახი რომ მაინც და მაინც ყველამ უნდა საქონლის დიოს, ხვარს დიოს, ყველამ ჩვენი საქმე უნდა ვაკეთოთ, მაგრამ ეს არის ძველი ტრადიციული საქმიანობა, რომელსაც ჯერ კიდევ არის ესე ვთქვა შემონახული, შენარჩუნებული სოფელში, რომ ამ საქმის სიყვარული და ხალხი ცოტა რთული საქმეა, ყველა ცდილობს მარტივი საქმე ნახოს თავისი ცხოვრების განმავლობაში მანძილზე და უფრო ესე ვთქვა მარტივად ცხოვრობს, მაგრამ ზოგი ადამიანი ერთხელ ცოტა რთულ გზას, ასე რომ მნიშვნელოვანი არის სოფლის მეურნეობაში მაინც და მაინც დიდ როლს არ თამაშობს ეს რაღაც გარკვეული მცირე მეწარმეობა, მაგრამ მეურნეობას უფრო მეტი შესაძლებლობას მისცემს ასევე სახელმწიფო და ასევე ეს ხალხის დაინტერესება იქნება უფრო მეტი და უფრო დიდი რაოდენობით ხალხი ჩაერთვება მეურნეობაში, სოფლის მეურნეობაში, რა თქმა უნდა ძლიერი სოფელი ძლიერი ქვეყნის აწინდარი არის. რა სახის ხელშეწყობა გჭირდება სახელმწიფოსგან, რომ მეცხვარეობა განვითარდეს? რა სახის არის ახლა ჩემი მეგობარი არის, რომელიც ახლა განჩაეთ ამ საქმიანობაში გამოიტანა სესხის გამოტანა უნდა და უპროსწორედ, მაგრამ ფინანსდება სახელმწიფო სესხები დაბალ პროცენტიანი, რაც არის ფინანსდება მხოლოდ და მხოლოდ თუ საქონელს შემოიყვან ევროპიდან, ანუ თხას თუ შემოიყვან ევროპიდან, ანუ შესაძლებელი რომ იყოს სიტყვაზე, რომ იყოს დაბალ პროცენტიანი სესხები, აფინანსებდნენ ადგილობრივ მეურნეობას, რომელიც რომ ისარგებლებს ამ არამიზნობრივად გაფლანგულ ახალგაზრდობას, დაინტერესება შეიძლება მეტი ადამიანი მეურნეობას მოკიდებს, საკუთარი წარმოება ექნება, როდესაც უკვე სოფელში იქნება სიტყვაზე 15-20 მეცხვარე, რომელიც საშუალო დონის ყველს აწარმოებს სიტყვაზე წელიწადში რაღაც გარკვეული რაოდენობის მარაგს და ექნება იმას შესაძლებელი, რომ გასაღების ბაზარი ქონდეს და სადღაც არ ირბინოს
bazar da akai karede bu siz bir gata vinto şey istedi sanpoşta böyle realizasyon kavuk etmiş. Çamur çamur alıp desin skola peri çota iset tonu zerom. Gasade biz bazarı mokse saşvalı ve mokse simisi ro meur neoba tintatio gamra ulok kondes şesabamisi şehavatiyani saçkeşet abzerat konuda Miçis gardasafadı ikneba tu ase şimdi daha ყველა ფერი გასათვალისწინებელი არის ამ სფეროში. უდაბნოში მიგრაცია თუ შეინიშნება, რამდენად ხშირი არის ახალგაზრდების სოფლიდან ქალაქში გადინება? კი. როგორც ყოველთვის და ეს ყველაზე დიდი პრობლემა არის ყველა სოფელში, მე ესე მგონია. როდესაც რო ტოვებს ახალგაზრდა ადამიანი ჯავღონით სავსე, რომელსაც შეუძლია რომ პირიქით დარჩეს სოფელში და მეურნეობა საკუთარი მეურნეობა კონდე საკუთარი მინი ფერმის რაღაც ნუ აწარმოოს რძე, მაწონი, ყველი, სულგუნი, ყველა ბევრი რამე შეიძლება ადამიანმა მოიფიქროს და გააკეთოს სოფელში, მაგრამ როდესაც არ არის ეს ხელშეწყობა და გასაღების ბაზარი, უმრავლესობას ურჩევნია რომ წავიდეს თბილისში და იმუშაოს რაღაც ესე ვთქვათ მინიმუმ ხელფასზე, რაც რო შეიძლება სოფელში იმისი 4 მინდა 5 გააკეთოს, მაგრამ ხალხო თავობის გვერდზე დგომა, ხალხის გვერდზე დგომა, გასაღების ბაზარი ჭირდება. როდის მე თქვენც კი ფიქრიათ, რომ მიგეტოვებინათ სოფელი? Ну, როგორც ყველას, რა თქმა უნდა, მე თქონდა ეს ეტაპი, როდესაც სამუშაოდ გადავედი თბილისში, ვითომ მუშაობდი რამოდენიმე წელი, მაგრამ როდესაც შევხედე იმ ჩემ სანამ სოფელს დავტოვდი მაგ პერიოდის ცხოვრებას და როდესაც თბილისის ცხოვრება შევხედე, ბევრი ფიქრი აღარ დამჭირებია საიმისოდ, რომ ისევ ჯობდა რა სოფელში დაბრუნებულიყავი. და ბოლოს, რატომ ფიქრობთ, რომ საქართველო უნდა გახდეს ევროპის ნაწილი? განვითარება და რაც შეიძლება ბევრი მუშაობა. გვაქვს რესურსი საიმისო, რომ შევძლოთ ყველაფერი. გვაქვს რესურსი იმისთვის, რომ ვიყოთ ერთ-ერთი წინა ფლანგზე მდგომი ქვეყანა, რომელიც რო არ ჭირდება ამას მაინც და მაინც დიდი და ბევრი ფიქრი, რითი შეგვიძლია რომ ვიყოთ ესე ვთქვათ გამორჩეულები. გვაქვს შესაბამისი კლიმატი, გვაქვს შესაბამისი გეოგრაფიული ადგილმდებარეობა, ყველანაირი მეურნეობა შეიძლება აწარმოოს ადამიანმა, ყველანაირი საქმიანობა შეიძლება აწარმოოს და მაგედან გამომდინარე მე ვთვლი რომ ევროპასთან ერთად ეს უფრო გაგვიადვილდება, იმიტომ რომ არიან იქ ისეთი ადამიანები, რომლებიც დაინტერესებულები არიან ამ ყველაფრით, ინვესტიციის ჩადებით და ამ ინვესტიციასთან ერთად, რა თქმა უნდა, შესაბამის კვალიფიკაციას გაძლევენ, რომ გაიარო ეს ყველაფერი, როგორ დარანაირად შეიძლება ამ ყველაფრის მართვა, ამ ყველაფრის ეკონომიკის აწყობა. ეს ეკონომიკა არა მარტო იმას ქვეყნის ეკონომიკას არ ეხება, ყველა ადამიანს და ყველა პიროვნებას აქვს საკუთარი თავისი ოჯახობრივი ეკონომიკა. როდესაც ყველა ოჯახში არის რაღაც გარკვეული დონის განვითარების საფუძველი და როდესაც ყველა ოჯახს აქვს თავისი დამოუკიდებელი ეკონომიკა და როდესაც არ არის დამოკიდებული რაღაც დიდი ბოდიშის მოხდით ვიტყვი ამ ყველაფერს სოციალურ დახმარებაზე და ყველას აქვს იმისი შესაძლებლობა და სურვილი, რომ აკეთოს ყველამ თავისი საქმე, ეს ყველაფერი უკვე ზევით და ზევით წაიყვანს ქვეყანას და ამ დახმარების შედეგადაც თავისთავად და სწორი გადანაწილების და სწორი მეურნეობის მოწყობის მხრივ ყველაფერს ზევით და ზევით ავწევს და ნუ საქართველოსაც როგორც მოიხსენებათ ეს ეკონომიკური კრიზისი უკვე რამოდენიმე წელი არის, გვატუხებს და ვერ ამოვდივართ აქედან და ამ ყველაფრიდან ვერ ამოვართ, თუ რა თქმა უნდა საკუთარი ქვეყნისთვის არის ზრუნეს თვითონ ქართველი ხალხი, არავინ არ გადმოგვიგებს იქიდან ჩემოდნებს, რომ აჰა ჩვენი ჭირმე იცხოვრეს კარგად. დიდი მადლობა, რომ მიიღეთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა.